საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში ოპერისა და ბალეტის თეატრში დათო ევგენიძის შემოქმედებითი საღამო გაიმართა. მუსიკოსი მსმენელის წინაშე კომპოზიტორის ამპლუაში წარსდგა. ფესტივალი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეს დაბადების დღის 85 წლის თავს მიეძღვნა და წელს რიგით მე-13-ედ გაიმართა. ფესტივალი თბილისში დაიხურება. Пирог шведнири вар, рувар, чем сусакварал с калакши. Кутайши садац акуания картули культурис. Мы коня педнири варо, чем хебудиам калакс, чем концерты бит, журис, ши арсебо бит. Тетели андеграунди, классика сотавия давоне бут, хтеба кутайши. Балапери ахали, хтеба ам калакши. Ეს ქალაქი რო არის საქართველოს კულტურა იქნებოდა ისეთივე როგორც არის, მაგრამ უფრო მაგარი ვერ იქნებოდა როგორც არის დღეს. ბედნიერი ვარ წავდგეთ ეს ქუთაის მსმენელების წინაშე ჩემი კლასიკური ნაწარმოებებით, რომელსაც ნაკლებად იცნობს ჩემი მსმენელი. Და პირველი კლასიკური კონცერტი, რომელსაც მე ახლა ვატარებ, არის ქუთაის, ეს შემთხვევით არ არის. იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ქუთაისელი ადამიანების აზრი. ან უნდა მიმიღონ და მითხარო ჩვენი ხარ, ან უნდა მითხარ წადი. და მაგიმედით რომ მეთქვიან რომ ჩვენი ხარ. მიყვარს ქუთაისი, მიყვარს ქუთაისელები და გაუმარჯოს იმ ადგილს, სადაც ოქროს საწმისი წაიღეს. ჩვენ დავიბრუნებთ ხელოვნებით. ფესტივალის ეს კონცერტი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ერთადერთი ფესტივალი, რომელიც საქართველოს დედაქალაქთან ერთად რეგიონებში ატარებს კონცერტებს. და რადგან წელს არის დათო ევგენიძის საიუბილეო საღამო, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა შემოქმედებითი ტური. და დათო შემოქმედებამ უკვე გაიჟღერა თელავში, აი დღეს ქუთაისში. ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი გახლდათ დიანო ალიბეგაშვილი, რომელმაც მართლაც დააფასა ქუთაისის საზოგადოება, ის ჩამოგზავნდა და დღეს დათო ევგენიძის ერთ ნაწარმოებს შეასრულებს აქ კონცერტზე. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ასეთი ძალიან დიდი მაღალი სტუმრის ჩამოგზავნება ქუთაისში არის ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი. და საპატიო მრჩეველი ფესტივალზე გახლავთ ამერიკაში მცხოვრები ძალიან ცნობილი პიანისტი, ბატონი ალექსანდრე კორსანტია. ფესტივალი დიდი ხანია იქცევ ქვეყნის კულტურული ცხოვრების უმნიშვნელოვანეს ნაწილად. მინდა ქუთაისის საზოგადოებას უთხრა ძალიან დიდი მადლობა. ეს ქალაქი ყოველთვის ცნობილი იყო თავისი კულტურული ტრადიციები და ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი საგანგებო კონცერტი აი ამ ისტორიაში ოქროს ფურცლად ჩაიწერება. ქუთაისის ოპერისა და ბალეტის თეატრი მასპინძლობს ბატონ დავით ევგენიძის შემოქმედებით საღამოს. მინდა მადლობა გადავხადო ბატონ დავით ევგენიძეს იმ ლამაზი საღამოსათვის, რომელიც ის აჩუქებს ქუთაისს და ქუთაისელებს და ვთვლი, რომ პატივი არის ქუთაისისთვის უმასპინძლოს ისეთ დიდ ხელოვანს, რომელსაც დიდი წვლილი მიუძღვის ქართული ხელოვნებაში და მის შემოქმედებაში.